გამარჯობათ. ამიდეში წარმოგიდგენ საკმაოდ კარგ აპლიკაციას, რაც დაგეხმარებათ ლოგოების დამზადებაში. აპლიკაციის სახელი არის Logo Designer, მაგრამ Play Market-ში შესვლის დროს ძიებაში უნდა წაწეროთ Splendid Logo Designer, რადგან ეს კომპანია, რომელიც უშვებს ამ პროგრამას და მარტივად იპოვით. ანუ Logo Designer-ის თუ შეიყვანთ, აქ არის უამრავი მსგავსი პროგრამა და თულად იპოვით, ცოტა, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ მოგიწევთ ჩასვლა და ძიება. ასე რომ საწერეთ Splendid Logo Maker, როგორც აქ არის სახელი და აირჩიეთ ეს ვერსია. ამ შემთხვევაში მე გამოწერილი მაქვს და შემიძლია გავუშვა და გაჩვენოთ მის შიქთავსი. მოდი გავუშვათ. საკმაოდ მარტივი ინტერფეისი გააჩნია. აქ შეგვიძლია ვირჩიოთ კატეგორიების მიხედვით, თუ რა კატეგორიის ლოგო გვინდა დავამზადოთ. ან აქ არის მაგალითები გარეთ გამოტანილი, რომელსაც ავირჩევთ. კი, მოდი კატეგორიიდან ავირჩევ და მოავირჩევ მუსიკს. არის ფასიანი დიზაინების, რომელსაც აწერია პრო. არის ფასიანი. ამ შემთხვევაში ეს დიზაინი კომპანი ნეიმ, ანუ ეს არის ფასიანი ბოლოში, რომელიც არის მარცხენა მხარეს, რადგან აწერია პრო. თუ შევალთ მასში, აქ არის მისი ფასია, ნუ 6 ლარიღის ეს ამ დიზაინის რედაქტირება. მოდი ამ შემთხვევაში მე გაჩვენოთ პრინციპს, როგორ შეიძლება რედაქტირებოთ და თქვენ თვითონვე არიჩევთ სასრულ დიზაინს. მოდი იყოს მაგალითად ეს. აქ შეგიძლიათ შეუცვალოთ სახელი. ჩემ შემთხვევაში ჩავწერ ჩემს საიტის მისამართ საესე. ასევე შეგიძლიათ BG ფუნქციით წაშალოთ ბექგრაუნდი, ან შეუცვალოთ ფერი ბექგრაუნდს, რაც თქვენ სურვილზეა. ამ შემთხვევაში მე მინდა ეს ლოგო გადავიტანო სხვა სურათში, ანუ ესე ავირჩევ delete background and delete bg ამ ფუნქციას და ამ შემთხვევაში უკვე ნებისმიერ ფოტოს შემიძლია გადავიტანო ეს ლოგო. ასევე შეგიძლიათ ტექსტი დაამატოთ სასრული, ასევე ლოგოების დაამატოთ და ასე შემდეგ. ნუ ფოტოების დამატება შეგიძლიათ და მოდი შევინახავ როგორც არის. დავაჭერ save relax. აქ ავირჩევ ხარის, მოდი იყოს HD, ავირჩევ PNG ფორმას და დავაჭერ download relax-ს. ის შედეგებს გადმოიჭერს მას. ასევე შემიძლია გავაზიაროთ სხვა სოციალურ ქსელებში. მოდი გადმოიწერა უკვე და ნახოთ. აი ეს არის უკვე ეს დიზაინი. ნუ ამ შემთხვევაში ეს PNG ფორმატში შედგენაა, ეს შავი ტექსტია და ეს ამისა და გამოჩნდა შავ ფერში ვეღარ და ტექსტი. მოკლედ, ვიდეომ დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და დაეროდეთ ახალ ვიდეოებს.